ქალაქი ბათუმობისთვის ემზადება. მემედ აბაშიძის ქუჩის მორთვა დილიდან მიმდინარეობს. აქ 2000-მდე ქოლგას დაამაგრებენ. პარალელურად დუმბაძის ქუჩის მოხატვა და ყვავილების გამოფენაა დაგეგმილი. საორგანიზაციო ჯგუფი ბოლო დეტალებს აზუსტებს. პროგრამის თანახმად მემედ აბაშიძის ქუჩაზე სამი სცენა დამონტაჟდება. ქართველი შემსრულებლების მონაწილეობით ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში კონცერტი გაიმართება. ბათუმობა 3 და 4 სექტემბერს გაიმართება დეტალები მთავარ გამოშვებაში. ძალიან ბევრი აქტივობა მემედ აბაშიძის გამზირზე. იქნება 3-4 სცენა დამონტაჟებული მემედ აბაშიძის გამზირზე, ასევე გვექნება ჩვენ ალბანის კოშკთან გალა კონცერტი და კიდევ ერთი კონცერტი გვექნება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ბენზეს მუსიკალურ ცენტრში, სადაც იქნება არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ბათუმელების მომეფერებით ძალიან კარგი და ლამაზი კონცერტით. წლევანდელი ბათუმობა განსხვავდება იმით, რომ უფრო მრავალფეროვანი იქნება და უფრო საინტერესო და ძალიან ბევრი მუსიკოსი მიიღებს მონაწილეობას.